Arheologiuri Kuleva Marneulis raionshi da metsnierebis daskunas sakartvelo ghvinis samshobloa. Amis tmis saputzvels arheologeb sopel Imiris Gorase aghmocheneli tikhis jurchlis kuleva azlevs. Gatkhebshi kartvel metsnierebtan ertad Pennsylvania-is, Milanis, Kopenhagenis, Weizmannis-a da Montpellier-s sametsniero institutebis spetsialistebi monatsileobdnen. Ეს იმირის გადაჭრილი გორაა, მარნეულის მუნიციპალიტეტი, ადგილის სადაც არქეოლოგებმა მსოფლიოში უძველესი 8000 წლის ყურძნის წიპწები აღმოაჩინეს. Სწორედ ამ ტერიტორიის შესწავლის შემდეგ მეცნიერებმა თქვეს, რომ ველური ვაზი ადამიანმა პირველად საქართველოში მოიშინაურა და კულტურული ვაზისგან ღვინო დაწურა. Торонтос უნივერსიტეტის პროფესორი ამბობს, რომ ამ მასალის დამუშავება და ანალიზი საქართველოს ტერიტორიაზე უძველესი მეღვინეობის კულტურის შესახებ კიდევ უფრო ნათელ სურათს შექმნის. Თქვენ გჯერა, რომ ამ ადგილზე აღმოჩნდა ღვინის წარმოების უძველესი ფაქტი კავკასიის რეგიონში. მომავალში განვაგრძობთ სამუშაოებს. გვინდა შუავერის გორისკენ უახლოესი 3 კილომეტრის გამოვიკვლიოთ. Ჩვენ გჯერა, რომ ამ ადგილზე აღმოჩნდა ღვინის წარმოების უძველესი ფაქტი კავკასიის რეგიონში. მომავალში განვაგრძობთ სამუშაოებს. გვინდა შულავერის გორისკენ უახლოესი 3 კილომეტრის გამოვიკვლიოთ, რათა მეტი გავიგოთ ამ ტერიტორიაზე მცხოვრები ადამიანების კულტურის შესახებ. ასევე გეგმავთ მთლიანი რეგიონის არქეოლოგიურ შესწავლას. Იმირის გადაჭრილ გორაზე უცხოელი სპეციალისტები ქართულ მეცნიერებთან ერთად 10 წელზე მეტია მუშაობენ. ექსპედიციის ხელმძღვანელი მინდია ჯალაბაძე ამბობს, რომ ნეოლითური ხანის ნასახლარზე კერამიკული ჭურჭლის ანაფხეკებში კულტურული ვაზის მტვრის მარცვლების არსებობა მასში ყურძნის წვენის კვალს ადასტურებს. აქ აღმოჩენილი თიხის ჭურჭლის შიგთავში აღმოჩნდა, დაფიქსირდა ყურძნის წვენის კვალი, ღვინის კვალი, როგორც შეიძლება ითქვას. ესა თავისთავად სამის თარიღი იძლევა იმის დასკვნის საშუალებას, რომ ეს არის ერთ-ერთი უძველესი მევენახეობის და მეღვინეობის კერა მსოფლიოში. 2014 წლიდან საქართველოს მთავრობის მხარდაჭერით ღვინის ეროვნული სააგენტოს, ეროვნული მუზეუმისა და ასოციაცია ქართული ღვინოს ერთობლივი საერთაშორისო პროექტი ქართული ვაზისა და ღვინის კულტურის კვლევა დაიწყო, რომელიც ხელს შეუწყობს მსოფლიოში ქართული ვაზისა და ღვინის კულტურის განვითარებას და პოპულარიზაციას. სამომავლოდ იმირის გადაჭრილი გორისა და შულავრის გორის ტერიტორიაზე არქეოლოგიური მუზეუმის შექმნა იგეგმება. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტო ეროვნულ მუზეუმთან ერთად შემდგომში გეგმავს, რომ მოხდეს პირველ რიგში ეროვნული მუზეუმის მიერ ამ ტერიტორიის სრული არქეოლოგიური შესწავლა, ხოლო ამის შემდგომ უკვე უნდა მოხდეს საკმაოდ სერიოზული პროექტის მომზადება, რომელიც ითვალისწინებს სწორედ ამ უნიშნულოვანესი ძეგლის წარმოჩენას ტურისტული თვალსაზრისით. მარნეულის რაიონში გამოვლენილი საცხოვრებელი ნაგებობების, შრომის იარაღების, სამეურნეო ორმოების პალეობოტანიკური კვლევა საქართველოს ტერიტორიაზე არსებული უძველესი მეღვინეობა მევენახეობის შესახებ მეტი ინფორმაციის მოპოვების საშუალებას იძლევა.